პირველი ოქტომბრის არჩევნების შემდეგ საჯარო სამსახურებიდან გათავისუფლებული თანამშრომლების რიცხვი იმდენად საგანგაშოა, რომ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ ამასთან დაკავშირებით მუშაობის პირველი ეტაპის კვლევის შედეგები გამოაქვეყნა. არასამთავრობო ორგანიზაციის იურისტი ამბობს, რომ სამსახურიდან 130 ადამიანის ერთდროულად გათავისუფლება საკუთარი განცხადების საფუძველზეც კი საგანგაშოა. უმრავლესობა მათგანი იყო იძულებული დაეწერა განცხადება. Ჩვენ იმდენად ბევრი დიდი რიცხვია ამ შემთხვევაში და იმდენად ბევრჯერ მოხდა კანონის დარღვევა ასეთ შემთხვევებში, რომ ჩვენთვის ეს საგანგაშოა და ამიტომ გადაწყვიტეთ, რომ ცალკე კვლევა გაგვეკეთებინა. კვლევაში მითითებულია მხოლოდ იმ უწყებების მონაცემები, რომელიც გადამოწმებული და ოფიციალურია. Მაგალითად, თავდაცვის სამინისტროში გათავისუფლდა 52 ადამიანი, დასაქმდა 95. მთავრობის კანცელარიაში გათავისუფლდა 98, მიიღეს 42. გარემოს დაცვის სამინისტროში გათავისუფლდა 13, მიიღეს 23. ყველაზე მეტი გათავისუფლდა შინაგან საქმეთა სამინისტროში 493 თანამშრომელი. კვლევაში მოყვანილია ელჩების გათავისუფლების საკითხიც. აჭარის მთავრობიდან კი გათავისუფლდა 11, მიიღეს 14 თანამშრომელი. დაუშვებელია 130 ადამიანმა ერთ უწყებაში დაწეროს განცხადება და მოითხოვოს საკუთარი თანამდებობიდან გათავისუფლება. გარდა ამისა, შეინიშნება ტენდენცია, როდესაც მუქარა არ არის მხოლოდ რჩევის ფარგლებში, არამედ არის საკმაოდ სერიოზული და საფრთხის შემცველი, თუმცა სამართალდამცავი ორგანოების რეაგირება ამ შემთხვევებში არ ხდება. მთავრობის იურიდიული დეპარტამენტის უფროსი პაატა ჯალაღონია ამბობს, რომ ზეწოლის ქვეშ არ ამიყოფილა. კონკრეტულად ქეთევან ათაბაძე კი სამსახურში გამოუცხადებლობის მიზეზით დაითხოვეს. კატეგორიულად გამოურიცხავ აჭარის მთავრობის აპარატიდან გათავისუფლების საფუძვლად ზეწოლის ფაქტს, თუკი საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ან სხვა ნებისმიერ ორგანიზაციას აქვს შესაბამისი ფაქტები. Ჩვენ ვთხოვთ, რომ მიმართოთ სამართალდამცავ ორგანოებს და ასევე ვთხოვთ სამართალდამცავ ორგანოებს ასეთი ფაქტების არსებობის შემთხვევაში გამოძიება მიიღონ ამ ბოლომდე. თითქმის ყველა გათავისუფლების ბრძანება, რომელიც კი საჯარო სამსახურებში იწერება, არის დაუსაბუთებელი. არ არის მითითებული რა საფუძვლები იყო პირის გათავისუფლების, რა პრობლემები არსებობდა სამსახურში. უმცირესობის წარმომადგენელი პეტრე ზამბახიძე აცხადებს, რომ ყველა პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლებულ ადამიანს შეუძლია მას პირადად მიმართონ. ნებისმიერ შემთხვევაში განცხადების დაწერა, მე ვფიქრობ, ეს არ არის სწორი მეთოდი და არ არის თვითონ ამ ადამიანების ხრიდან გადადგმული სწორი ნაბიჯი, ისევე როგორც ატესტაციაზე არ გავლა და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ფაქტიურად საფუძველს და ესე ვთქვათ გადაწყვეტილებას თავისთავად თვითონვე გამოუტანენ ესეთი ადამიანები. იურისტების განცხადებით გათავისუფლებების სერია სისხლის სამართლის დანაშაულია. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ინიციატივით პრემიერთან მონიტორინგის ჯგუფი უნდა შეიქმნას, რომელიც ამ საკითხებზე იმუშავებს.